თვალსადა ხელშუა 300,000 მიგრანტი დაემატა ამ ქვეყნის მოსახლეობას. იმ პირობებში, როცა თვითონ საქსტატის მონაცემებითვე დასტურდება, რომ ბოლო 12 წლის განმავლობაში საქართველოდან გავიდა 316,000 ქართველით მეტი, ვიდრე უკან დაბრუნდა. ანუ 316,000 ქართველი ქვეყნიდან გავიდა და როგორც მინიმუმ მათი ადგილი დაიკავა 300,000-ზე მეტმა უცხოელმა. ეს არის სურათი. და აქ ჩვენ მიგვაჩნია, ეს არის ძალიან საგანგაშო სურათი და ეს არის სურათი, რომელზეც რეაქცია თუ არ იქონია საზოგადოებამ, მალე შეუქცევადი სახე შეიძლება მიიღოს და მეორე მხარეს აგერ დგას ხელისუფლება, რომელმაც ეს სურათი მოგიტანათ და რომელიც ეხლაც კი ბედავს თავხედობა ყოფნის და გეუბნებათ, რომ ნუ გეშინიათ ხალხო, ყველაფერი კარგად არის, სულ რაღაც რამდენიმე ასეული ყოფილა უცხოელი, ასევე გავაგრძელებთ თუ რა ვიცი, აგერ არის მათივე აღიარებული მაჩვენებლები და გააკეთეთ არჩევანი. კონსერვატორები საქართველოსთვის.